საქართველოს გამარჯვება! ემიგრანტების საარჩევნო ხმის უფლებისთვის ბრძოლას განაგრძობენ უცხოეთში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქეებმა საზღვარგარეთ დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნის მოთხოვნით სხვადასხვა ქვეყანაში აქციები გამართეს, მათ შორის ესპანეთში, ბელგიაში, საფრანგეთსა და ირლანდიაში. ემიგრანტები ამბობენ, რომ მიუხედავად ხელისუფლების მიერ ხელოვნურად შექმნილი ბარიერისა, 26 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობას მაინც მიიღებენ. მოგესალმებით ირლანდიიდან ემიგრანტები. Da ჩვენ შევიკრიფეთ იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი ხმები, მივიდეთ 26 ოქტომბერს და ვიზეიმოთ გამარჯვება და გზა ევროპისკენ. ეს არის ჩემი სიმართლე რომ თქოს, ვიად გამსახურდიეს მე ჩემი პირველი არჩევნები რა და წამს და მჯეროს რომ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია. ყველა უნდა მოვიდეთ და ყველა უნდა თქვა ჩვენი სიტყვა. რეალურად ხელისუფლებამ გვაქცია ზურგი. კონსტიტუცია დაგვახმურა თავზე და პრაქტიკულად უარი გვითხრა კანონის აღსრულებაზე. აქ ჩამონათვალში შეგიძლიათ ნახოთ ქვეყნები და ქალაქები, სადაც რეალურად კანონით ვიმსახურებდით საარჩევნო უბნების გახსნას. საქართველოს მოქალაქეები ითხოვენ გაიხსნას საარჩევნო უბნები ქალაქებში, სადაც მათ შეაგროვეს გამოცდილება. იტალიაში, მაგალითად, ლეჩეში, ფლორენციაში, ნეაპოლში საქართველოს მოქალაქეებმა კანონით განსაზღვრული უფლებით ისარგებლეს. ქვეყნის მთავრობა უგულებელყოფს საქართველოს კანონს და ის მათ არაძლევს საშუალებას მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ფაქტიურად ჩამოგვართვეს თავისუფლება. ჩვენი აზრი გამოვხატოთ, ჩვენ ქვეყანას გვერდში დავუდგით, ჩვენი ქვეყნისთვის პატარა წვლილი შევიტანოთ, რისი ვალდებულებიც ვართ. ამის უფლებას გვართმევენ, ჩვენი ხელისუფლება. ესპანეთი, არნედო, ვალენსია, ეს მცირე ქალაქების ჩამონათვალია. ჩვენ წეთაღრიცხვამდე რომში არჩევნების დროს ყველა მოქალაქეს ჰქონდა ხმისუფლება. ხმისუფლება მხოლოდ არ ჰქონდა მონას. და ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტრო და ცესკო გვეუბნება, რომ თქვენ მონები, თქვენ არ აქვს ხმისუფლება. თემასთან დაკავშირებით დღეს ბრიფინგზე ისაუბრა სადამკვირვებლო კოალიცია ჩემი ხმის წევრმა ლონდა თოლორაიამ. მან წინა საარჩევნო მდგომარეობა შეაფასა და თქვა, რომ ემიგრანტების დიდი ნაწილისთვის არჩევნებში მონაწილეობა კვლავ პრობლემად რჩება. ცესკომ მიიღო გადაწყვეტილება დევნილების და ასევე რეგისტრაციის არმქონე პირების სპეციალურ საარჩევნო სიაში შეყვანის შესახებ. ეს იყო სწორედ ჩვენი სადამკვირვებლო მისიის მოთხოვნაც, თუმცა ემიგრანტების დიდი ნაწილისათვის კვლავ პრობლემად რჩება არჩევნებში მონაწილეობა საზღვარგარეთ შექმნილი არასაკმარისი უბნების გამო. კოალიცია მიიჩნევს, რომ ცესკოსა და საგარეო საქმეთა სამინისტროს ნების შემთხვევაში არის შესაძლებელი საარჩევნო უბნების გახსნა იმ ქალაქებში, სადაც მაღალია ქართველი ემიგრანტების რაოდენობა. საქართველოს ევროპული ორბიტის დირექტორისა და ყოფილი სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას ინფორმაციით 6 ოქტომბრის მონაცემებით საზღვარგარეთ საკონსულო აღრიცხვაზე 155,925 ადამიანია. ისევე ინფორმაციით მხოლოდ გუშინ აღრიცხვაზე 3,671 მოქალაქე დადგა.